ერთი საათის განმავლობაში ვსაუბრობთ აი მედიაზე თავდასხმის შესახებ, ხელისუფლების როლზე, რატომ ვისაუბრა, საპატრიარქოს როლზე და აი გზადაგზა გვეწევა ქართული ოსნების წარმომადგენლების განცხადებები, მათ შორის არის გამორჩეული ახალი სახე ქართული ოსნებიდან შალვა პაპუაშვილი. გლოვაშიც კი პოლიტიკურ პერფორმანსს დგამენ, კადრებს არჩევენ, მკვლელობაზე საუბრობენ, სინამდვილეში კი დღეს მათ თავად მოკლეს მედია. მე მინდა მივმართო ქართული ოსნების წარმომადგენელ შალვა პაპუაშვილს. ბატონ შალვა, თქვენ ამ კადრებს ხშირად ნახავთ, მოგიტანთ გადაღებებზე ყველგან და თქვენ მოგიწევთ დისკომფორტულ გარემოში ყოფნა და თქვენ აუცილებლად აგებთ პასუხს, რაც შეეხება გიორგი თქვენს მთავარ კითხვას, რომელიც ეხება ჟურნალისტიკას, აი ხო დღეს აი როდესაც ლექსო დაგვზალეთ, ვსაუბრობდით იმის შესახებ, რომ რაღაცნაირად მოვდუნდით, თვითონ რაღაც უსუსურები გავხდით, მაგრამ არა, რეალურად ჩვენ ლექსო მოგვცა ძალა, ძალა იმისა, რომ ვიბრძოლოთ. ჩვენი მთავარი იარაღი არის მიკროფონი და როდესაც გავდივართ გადაღებებზე, მუდმივად ვცდილობთ დავუსვათ კრიტიკული კითხვები პასუხისმგებელ პირებს. ხო და ჩვენ ყველა ვაპირებთ, რომ ავიღოთ ეს მიკროფონი მთავარი იარაღი ხელში, გავიდეთ გარეთ და ვიბრძოლოთ სიმართლისთვის. თუმცა ამ ქვეყანაში სიმართლე ნაკლებად არ არის, აი ვსაუბრობდით იგივე ინსტიტუციებზე და შელახულ რეპუტაციებზე, აი რამდენიმე დღის ერთ მაგალითად საკანონმდებლო ორგანომ დაამტკიცა მოსამართლეები და აი პროცესების გამო გამოგვეპარა კიდევაც, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ მუდმივად არასამთავრობო ორგანიზაციები საუბრობენ, რომ ამ პროცესშიც მნიშვნელოვანია სასამართლო, რადგან ჩვენ ვხედავთ, როდესაც არის დაკავებები, შემდეგ კონკრეტული მოსამართლეები იღებენ არასწორ გადაწყვეტილებებს.